გამარჯობა. როგორ გესმის? ესე ციტელი პარკია. ციტელი პარკია, უბრალოდ გამჭვირვალე ნახევრად. Რა არის? პეროგი. ვაშლის არის? არის ხო? ვაშლის პეროგია, ვაშლის. ია! სიცხლის მსმელებო. შეწყდეს. შეწყდეს მკვლელობების სერია. Так, спортивной чацмулобис, араспортული აღნაგობის. როგორ გესმით? Спортивной сярулит მე მართება სავარაუდოდ. Сами цали портохали, როგორ გესმის? Сами цали. Сами цали портохали. Цали лимони. Ორი цали лимони, შესწორება შეიტანეთ. თქვენ ხართ ამ ყოლაფრის თანახმა, გეკითხებით თქვენ? არა. არა, ماشي დადექი ჩემ გვერდით. გამომართვი ტრანსპარენტი. დიახ, ჩვენ უკვე ორნი ვართ. ჩვენ უკვე ორნი ვართ. ერთი ვიყავი, ვართ ორნი. დიახ, თქვენ თქვით, თქვით თქვენი სათქმელი. თუ კაცო, შეგძიათ სტეპლერი რომ დამიჭიროთ. ორი წუთით რომ დამიჭიროთ სტეპლერი. ძალიან დიდი მადლობა. ხარ წარმოგდგენთ რა კარგია დღევანდელ დღეს რომ ესეთ ადამიანს იყოვით სტეპლერს დაგიჭერთ. რა პრობლემა? არა, მადლობა უბრალოდ. ადამიანი არ ჩერდება, ხო? კაცრავთ, ეს რაღაცა შაურმებში ვირის ხორცი რაღაცები. მართალია ესე? აა, ვიბინეთ, აა, ვიბინეთ. ხო, მე მიყვრის არა ესეთი გემრიელია, ვიბინეთო ესეთი გემრიელია. Thank you.